მეგობრებო, გილოცავთ ახალ წელს, გილოცავთ მრავალს დაესწარით. ჯანმრთელობა, ბედნიერება თქვენ ოჯახებს არ მოკლებოდეს. რაც ცუდი იყო თქვენს ცხოვრებაში, სულ დარჩენილ იყოს 2020 წელში და ყველაფერი კარგი დაწყებული იყოს 2021 წელში და კონკრეტულად კიდევ დღეიდან. გილოცავთ ახალ წელს, გისურვებთ. უფლისმფარველობა არ მოკლებოდეთ. მინდა რომ საქართველო იყოს ერთიანი, იყოს ძლიერი, როგორსაც სიმსახურებს და არაზროს აღარ იყოს შუაზე გაყოფილი ხალხი, როგორსაც ხანდახან ხედავთ ხოლმე. მინდა რომ გისურვოთ ყველაფერი, ყველაფერი კარგი აქ სრულებოდეთ. რაც კი ჩაგიფიქრებიათ თქვენ ცხოვრებაში. მოკლედ ხვავი და ბარაქა თქვენ ოჯახებს, წარმატებები, ბედნიერება და ჯანმრთელობა კიდე სულ ყველას, რომ ეს ბედნიერება შევიღოთ. გაიხარეთ და გამრავლდით ხალხო, მაგრად იყავით. მიყვარხართ ყველა. დიდი მადლობა, რომ ჩემ ვიდეოებს უყურებთ. დიდი მადლობა, რომ ხართ და ვეცდები, რომ ხშირად გაგახაროთ ხოლმე.